კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის პირველი მთავარი სამართლოს უფროსის გიორგი ყავლაშვილის მიერ მიცემული ჩვენებიდან ირკვევა, რომ საბაჟო დეპარტამენტის ხელმძღვანელობას მიღებული ჰქონდა დავალება, რომ ბიძინა ივანიშვილთან და ქართ ჯგუფთან დაკავშირებული ყველა ფირმის მიერ შემოტანილი ტვირთების შესახებ ეცნობებინა უდის ხელმძღვანელობისათვის. ასეთი ინფორმაციის მიღების შემდეგ კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მუშაკები უშუალოდ ახდენდნენ საქართველოს საბაჟო საზღვარზე გარკვეული ტვირთების გაჩერებას და ელექტროტექნიკის მწყობრიდან გამოყვანას, რათა მათი შემდგომი გამოყენება შეუძლებელი გამხდარიყო. მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე 15 ნოემბერს დაკავებულ იქნენ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის დირექტორი ლევან ქარდავა, დანაშაულისათვის რაც გათვალისწინებულია სისხლის სამართლის კოდექსის 143 მუხლის მესამე ნაწილის აქვე პუნქტით და 323 მუხლით, ეს შეერთება თავისუფლების უკანონო აღკვეთას და სამსახურებრივი უფლებების გადამეტებას, ასევე კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მეორე მთავარი სამართლოს უფროსის ყოფილი მოადგილე ვახტანგ ბოჭორიშვილი 143 მუხლის მესამე ნაწილის აქვე პუნქტით, 157 მუხლის მეორე ნაწილით და 323 მუხლის პირველი ნაწილით, 157 მუხლის შეეხება უკანონო საუბრების უკანონო მოსმენას, ასევე დაკავებული იქნა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის პირველი მთავარი სამართლოს უფროსი გიორგი ყავლაშვილი სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლის პირველი ნაწილით და 323 მუხლის პირველი ნაწილით, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის პირველი მთავარი სამართლოს უფროსის მოადგილე ზაალმა ისურაძე სისხლის სამართლის კოდექსის 143 მუხლის მესამე ნაწილის აქვე პუნქტით, 157 მუხლის მეორე ნაწილით და 323 მუხლის პირველი ნაწილით, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მეორთხე სამართლოს უფროსი ერმალო ზებანოიძე 158 მუხლის მესამე ნაწილის დონი პუნქტი, 294 მუხლის მეორე ნაწილის ა და ბ პუნქტები, 298 მუხლის მეორე ნაწილის ა და ბ პუნქტები, 233 მუხლის პირველი ნაწილი და კომპიუტერულ დანაშაულებებზე ამითითება. ასევე დაკავებული იქნენ სხვა პირები, კერძოდ ვასილ ჯამალაშვილი, უდის მეოთხე სამართლოს უფროსის მოადგილე, აფთანდის სოლომნიშვილი, უდის მეოთხე სამართლოს უფროსის მოადგილე, ბექა კვარაცხელია, შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ-ტექნიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, გიორგი ჯავახაძე, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მესამე სამართლოს უფროსის მოადგილე, ასევე ალექსანდრე ბორცვაძე, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის მესამე სამართლოს უფროსის მოადგილე, შოთა ხიზანიშვილი, შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე, რომელსაც ამჟამად წარდგენილი აქვს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის პირველი ნაწილი, ასევე კონსტიტუციური უსაფრთხოების დაცვის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ვაჟა ლეროვაშვილი, რომელსაც წარდგენილი აქვს 159 მუხლის მეორე ნაწილის დანი ქვეყნები. ხსენებულ საჯარო მოხელეებს დღეს წარედგინება ბრალდებები დაზუსტებული კვალიფიკაციით, რის შემდეგაც ბრალდების მხარე შუამდგომლობით მიმართავს სასამართლოს მათთვის აღკვეთილ ღონისძიების შეფარდების შუამდგომლობით. რაც შეეხება ამ დანაშაულთა ჩადენაში მონაწილე სხვა ხელმძღვანელი პირების პასუხისმგებლობის საკითხს, გრძელდება გამოძიება და მათ შესახებ საზოგადოება შეიტყობს უახლოეს ხანში.